ადამიანი ცვლის. დროების ადამიანი. ჩვენი პროტესტის ლოზუნგი არის ბოლომდე და ჩემი ლოზუნგი არის ჩვენი გამარჯვება გარდაუვალია. მე ვარ რუსიკო კობახიძე, საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის მკვლევარი. ჩემი სპეციალობით ვარ ფილოლოგი, ბიზანტიური ლიტერატურის, PhD მაგდაცული ბიბლიური სიმბოლიკის თემაზე. ასევე მუშაობდი სკოლაში ქართულის მასწავლებლად, ახლა ვკითხულობ ორ უნივერსიტეტში, ილიაში ვკითხულობ აკადემიურ წერას და კავკასიის უნივერსიტეტში ვკითხულობ პუბლიცისტიკის ისტორიას. მე დავიბადე 1964 წელს, გაგანია საბჭოთა კავშირში, ასე ვთქვათ. მამა ჩემი იყო ფიზიკოსი, ლექტორი იყო, უნივერსიტეტში კითხულობდა ლექციებს. დედა ჩემი იყო ბიოქიმიკოსი და მუშაობდა რაღაც მევენახეობის, მეხილეობის, მებაღეობის რაღაც კვლევით ინსტიტუტში, რომელიც პრინციპში არც არაფერს არ აკეთებდა ეს ინსტიტუტი, უბრალოდ მიდიოდნენ ყავასვამდე, ქსოვდა. ანუ ეს ტიპიური საბჭოთა ინსტიტუტი იყო. მამა კი ბევრს მუშაობდა რაღაც სახელმძღვანელოებზე, იმაზე. იცით, მე ჩემ ბავშვობა მახსოვს, არ მახსოვს ცუდად, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ საბჭოთა ადამიანი იბადებოდა უკვე იმ გარემოში, სადაც თავისთავად შეგუებული იყო იმ თავისუფლებების აღკვეთას, რაც საბჭოთა რეჟიმს ახასიათებდა, რომ ჩვენ არ ქონდა არც გადაადგილების თავისუფლება. არ ვიცი როდის გავიგე, რომ მე ვერსად ვერ წავიდოდი, ვთქვათ, საბჭოთა საზღვრების იქით, მაგრამ ეს რაღაც თავისთავადი მოცემულობა იყო. რო გითხრათ, რომ ეს იწვევდა რაღაც პროტესტს, არა. ყოველ შემთხვევაში, სანამ აი თვითმფრინავის ბიჭები სტახრეტამ, ჩემზე ძალიან იმოქმედა. მე ვიყავი მაშინ რაღაც მეორე კურსზე, მე მგონი და აი მაშინ იყო ესეთი ძალიან დიდი რყევა ჩემში, რომ მივხვდი, რომ რაღაც ციხეში ვცხოვრობ. რაღაც ესე ჭორების დონეზე მოდიოდა, იმიტომ რომ არ იყო არანაირი ლიტერატურა ამასთან დაკავშირებით, გულაგებთან დაკავშირებით, აი სტალინურ რეპრესიებთან დაკავშირებით. მაგრამ ეს იყო დამალული. აი ხა დღეს ვფიქრობდი, რომ სხვათა შორის აი სტალინი ესე ქუჩაში არ ხრეტდა ადამიანებს, აი ესე მასობრივად, როგორც დღეს ირანშია, ხო? ეს გაყავდა სახლებიდან და არანაირი სტატისტიკა, ვთქვათ, არ იბეჭდებოდა გაზეთებში. ანუ ეს იყო დამალული. უბრალოდ ყველა მიცოდა, რომ ტერორი მძვინვარებდა, მაგრამ ეს არ იყო ესეთი თვალსაჩინო, ანუ ადამიანები ამას ვერ ხედავდნენ. ძალიან შეგუებული თაობა ვიყავით და აი რაღაც იმ სიხარულებით ცხოვრობდით, რაც ვთქვათ, რაღაც ახასიათებს სკოლის პერიოდს, უნივერსიტეტის პერიოდს. საბჭოთა კავშირში ყველაფერი იყო ნაცრისფერი და მე აი მესვას უჭრელი, ანუ აი ძალიან მიყვარდა მაგალითად ქუჩაში ცეკვა, ასეთი რაღაცები მაშინ აბსოლუტურად მიუღებელი იყო. ყველა ლექტორი, როგორც ყოფაქცევა, დარღვეულს ასე მიყურებდა, იმიტომ რომ რაღაც ესეთი მხიარული ვიყავი და ჩემი სუტიროდა, რომ ეს როგორ გამიჩნდა ასეთი, უნდოდა რომ ყოფილიყავი რაღაც ნორმალური ბავშვი და არ ვიყავი ეს ნორმალური. ამ დროს რა ვიცი, ხუთოსანი ესეთი ბავშვი ვიყავი, რა უნდოდა, მაგრამ რაღაც ჩემში ხედავდა რაღაც აი ამოვარდნილს რაღაც საერთო ფონიდან. მე დიდად ესე არ ხედავდი. უფრო მერე, აი 9 აპრილის მერე, 9 აპრილმა ძალიან იმოქმედა. და ძალიან საინტერესო, რომ მაშინ მე 98 წელს მივედი ეკლესიაში და ვიყავი ძალიან ეკლესიური და იქვე გავთხოვდი, ასე ვთქვათ.
მაპირებდი წასვლას მონასტერში მონაზვნად და სრულიად წარმოუდგენელი ახლა დავდიოდი რაღაც გრძელი კაბით, მსკვნილი თავსაფრით. აი ხო ვერავინ ახლა ვერ წარმოიდგეს, მაგრამ რაღაც ესეთი და მე ასე ვთქვათ ჩემო მიხსნა ამისგან. და მე დაიწყო ეს ბავშვები. აი ეს ვარ მე. ეს მე ბავშვებთან ერთად. ეს პირველი ორი შვილი. აი ეს 8 რომ მყავდა მაშინ ჩემი ახალგაზრდობა. არსებობდნენ უკვე 88 წლიდან ვიცოდი დისიდენტები იგივე. ჩემი ლექტორი იყო ლევანი ბერძენიშვილი, ხედავდი ამ სარიშვილებს და ვანჩკა ხუხუნაიშვილიც ჩემი ამხანაგი იყო. მაგრამ მე რაღაც ისეთ სოციუმში ვიყავი, სადაც დიდად ჯერ აბსოლუტურად მიუღებელი იყო ჩვენთვის კამსამოლობა, ანუ არ მეგობრობდით არანაირად, აი ესე იყო წითელი ხაზი რომ კამსამოლაა, მაგრამ არც დისიდენტობა იყო რაღაცნაირი მომხიბლავი, რაღაც ცოტა უცნაურად გვეჩვენებოდა. აი 9 აპრილის მერე, აი თუ თვითმფრინავის ბიჭების მერე მივხვდი რომ დიციხეში ვცხოვრობდი და მე აქედან ვერ გავახწევდი და აი რაღაც ვიზუალურად ვქონდა ეს რომ აი კედელს ვეჯახები. ვერავინ ვერ წარმოვიდგენდით რომ საბჭოთა კავშირი დაინგრეოდა. არც ამ დიდად აქციებში ვიღებდი მონაწილეობას, იმიტომ რომ აი რო გითხარით, მაშინ მივედი ეკლესიაში და ეს ეკლესიის კლერკობა, ასე ვთქვათ, სამღვდელოება სულ გვიქადაგებდა, რომ აი არ შეიძლება ეს აჯანყება და ნუ უნდა შეევეგუოთ და ამიტომ რაღაცნაირად მაშინ ძალიან ისე ვიყავი გავლენის ქვეშ მაგათ და არ დავდიოდი. აი ჩემი ქმარი დადიოდა სხვათა შორის 9 აპრილის იმას ძალიან ნუ იყო პოლიტიკით დაინტერესებული. მე დიდად არა და თან მე ახლა ეს ბავშვები, ერთი ბავშვი, ორი ბავშვი, სამი ბავშვი რაღაცა თან ეს 90-იანები მე აქტიური ვიყავი დამოუკიდებლობის დროს ძალიან არ მომწონდა ზუსტად გამსახურდია და მე ძალიან ნანობდი იმას რომ მე კი არსად არ მივლია და ანუ არ გამოხატავდი ამ პროტესტს, მაგრამ ნუ მე ძალიან ვიდარდე რომ ისტორიის არასწორ მხარეს ვიყავი ჩემი შეგნებით, ანუ გულშემატკივრობდი უფრო ოპოზიციას, მაგრამ ეს აბსოლუტურად დამთავრდა ზუსტად 6 იანვარს, როდესაც ზვიადი გავიდა და ესე იგი ტელევიზორი ჩაქრა, მე უცბად აინთო და დავინახე 3 ტყაბუჭიანი ბანდიტი. ესენი რომ დავინახე მივხვდი რომ ძალიან ცუდად არის ჩვენი საქმე და ეს იყო манипуლირება ადამიანებით და ანუ იმავე წუთიდან გავხდი ძალიან აქტიურად ვიყავი თან ჩემი ქმარი ზვიადის ხარეს იყო და მე იქაც წავიდა ერთხელ გროზნოში და ძალიან აქტიურად ვიყავი, აი ეს გაზეთები მოქონდა, აი ამ მიტინგებზე ვინც დახვრიტეს და აი ყველას ჩემ გარშემო ვაჩვენებდი ამას და ანუ აი რა უსამართლობა ხდება და როგორ შეიძლება რომ ვთქვათ 2 სექტემბერს რაღაც აერში გაისროლეს და მაგაზე გქონდათ რეაქცია და ამაზე არა გაქვთ რომ ადამიანებს ხრეტენ ქუჩაში, მაგრამ არავინ არ მისმენდა, რატომღაც ეგონათ რომ მე ვიყავი ჩემი ქრის გავლენის ქვეშ. რატო ცხოვრებაში არავის გავლენის ქვეშ არ ყოფილა. მე ძალიან გულშემატკივრობდი ვარდების რევოლუციას. და მერეც, რა ვიცი, ახლა ბევრ მინუს ვხედავდი, მაგრამ ის გამოცდილება მაშინ რომ აი ზვიადის წინააღმდეგ როგორი манипуляция იყო საზოგადოების მიმართ, ამან ცოტა ფრთხილი გამხადა, აი ამ რაღაც ძალიან დიდი გამოსვლები და რაღაც. ანუ მთელი ეს 9 წელი მე არც პოზიციას
თან ვიყავი რაღაც ჯერც საერთოდ არ ვიცნობდი არავის პოლიტიკოს არც ნაციონალურ მოძრაობის მხარდამჭერს ჩემ გარშემო იყვნენ ყველა ქოცები და არც აქეთ რა თქმა უნდა იმიტომ რომ ჩემში იწევდა აი სწორედ იმ ასოციაციას რომ აი რაღაც მინუსებზე აპელირებით მე ამ პლუსების ჩახშობა უნდათ და მან ესეც მოხდა 2011 წელს როცა ბიძინა ივანიშვილი დავინახე აი რასაც ქეჭკუიდან გადავწდი და იმის მერე გავხდი აი ყველა აქციაზე დავდიოდი მის წინააღმდეგ ყველა იმიტომ რომ აი ადამიანი რომ დავინახე ჯერთიც აი რაღაც საბჭოთა მენტალობის არ იყო ეს ადამიანი ჩემთვის ის ვინც რაღაცნაირად დემოკრატიასთან და რაღაც ცვლილებებთან ასოცირდებოდა. ნუ თან ისეთი საოცარი გამოთქმები ქონდა, როგორც არის დედა მონა ზარდოშვილი 60 წლამდე და რაღაც ერთი ხის ორტოძე და რაღაც ამოვაჩინე მექანიზმი თვითგადარჩენის ინსტინქტის მოქმედებით. ვიფიქრე დავიღუპეთ. ესე რაღაცნაირად აქტივისტად გარდავიქმნი. ჩემს აზრით საზოგადოება გამოფხიზდა სწორედ გავრილოვის ღამის დროს. აი მახსოვს რომ ჩემს გარშემო ვინც უმეკამათებოდა რომ აი ისინი უარესები იყვნენ რაღაც ესეთი ტონით ყველა გამოვარდა. მაგრამ მე სხვათა შორის სანამ არ ჩაქრა ეს პროტესტი, აი ყოველდღე როგორც სამსახურში დავდიოდი. ნუ აი ძალიან აქტიურად ვიყავი ამ პროტესტში ჩართული. მერე ნუ უკვე პირველი რუსული კანონი, მერე შემოbrunება და ნუ ახლა ყოველდღე დავდივარ. მე სადღაც ჩემ პატარა მარკოზი რო გახდა 8 წლის მანამდე ვიყავი სახლის დედა. გავაჩინე 9 შვილი 90-იანებში ყველა პირველი არის 90 წელს და მეორე ბოლო არის 2005-ში. ნუ მაშინ ყველა მძიმედ ცხოვრობდა, ანუ გვიჭირდა ძალიან. 98-ში გადმოვედი აქ დიდი რომში და ანუ დენი არ იყო მე-12 სართულზე ფეხით, ორსული, ბავშვი ხელში. ძალიან ესე და მე უკვე 2017 წელი იყო, რომ გადაწყვიტა ჩემმა ქმარმა, რომ მე რაღაცა ძალიან ბევრი თავისუფალი დრო მაქვს. სხვათა შორის ეს არის ძალიან უცნაური ამბავი მრავალშვილიანობის, რაც მეტი შვილი გიჩნდება, მით მე გითავისუფლდება ბევრი დრო. ეს არის ანუ ამაზე ძალიან დამცინიან, მაგრამ ეგ არის რეალურად ასე. ანუ ეს უნარები, თქვათ, თავისთავად მუშავდება. ნერვული ენერგია იხარჯება ნაკლები ყოველ შემდეგ შვილზე. ზედმეტი ფორიაქი გეხსნება. მერე კიდე ერთი მთავარია, რომ შენ სწავლობ დროის მენეჯმენტს. ნაწილდება შრომა, ამიტომ შენზე აღარ არის ყველაფერი და რაც თავი არ არის შენზე ბავშვის გართობა, რომელიც ყველაზე დიდ დროს ენერგიას და ნერვებს მოითხოვს. და ამიტომ ეს დრო, ასე ვთქვათ, ყველა შვილზე უფრო მეტი და მეტი მქონდა. დავიწყე რაღაც სტატიების წერა, თარგმნა, და მე ჩემმა ქმარმა მითხრა, რომ წადით სამსახური დაიწყე რაღაც ძალიან მოცლილი ხარ. და მე ჩავაბარე აი ამ PhD-ზე, ვისწავლე, დავიცავი ეს დისერტაცია და იმის მაგვირად რო ვთქვათ, გამეგზელებინა ბიზანტიური ფილოლოგიით, აი ამ დროს გავიცანი ირაკლი ხვადაგიანი, უფრო ადრე გავიცანი, მაგრამ ნუ უკვე რომ ერთად მუშაობა დავიწყეთ, იმიტომ რომ ჩემთვის აი საბჭოთა კავშირის დანგრევის დროს როცა საბჭოეთი დაინგრა და ჩვენ დამოუკიდებლობა მოვიპოვეთ, აი მთავარი სურვილი იყო, რომ გამეგო ის დაფარული, რასაც მალავდა ყოველთვის, იმიტომ რომ გაზეთებში არ იწერებდა, აი ჩერნობილიც კი არ დაიწერა
გაზეთებში სანამ არ გასკდა ეგ ამბავი საერთაშორისო ველზე. და აი სულ მაინტერესებდა რომ რა იყო გულაგი, რამდენი იყო რეპრესირებული, ანუ როგორ მუშაობდა ეს სისტემა და ვიყურებოდი გარშემო და მივხვდი რომ არც სამეცნიერო წრეებს არავის ეს საკითხი არ აინტერესებს. ანუ სრული უინტერესობა იყო აი ამ საბჭოთა ისტორიის შესწავლასთან და მე რაღაც Facebook-ში ვნახე საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორია და იქ იყო ესეთი თხოვნა რომ თუ ვინმე იცით რეპრესირებული და შეიძლება ინტერვიუს ჩაწერა და ნუ ერთი ქალი აღმოჩნდა რომელიც იყო გადასახლებული თავის დედამთილს გაყვა თვითონ კი არ გადაასახლეს დედამთილს გაყვა და მისმა ნაცნობმა მითხრა რომ ნუ თუ ჩაწერთ უკვე დაბრმავებულია ნუ ინტერვიუს და მივწერე რომ ნუ შემხვდით და წაგიყვანთ და ესეში გავიცანით მე რაღაც არქივებში ვიმუშავე რაღაც 24 წლის აჯანყების საქმეებზე ძალიან მძიმე იყო რომ უყურებდი აი პირდაპირ ხელში გიჭირავს ეს დაკითხვის ოქმები და იქ როდევს რაღაც თქვა 18 წლის ბიჭის რაღაც ფიზიკის რეული და ну უმძიმესი და რო იცი რომ დახვრიტეს და ну აი თან ყველა ის რო რუსულად იყო აბსოლუტურად რუსულ ენაზე ივსებოდა ეს ოქმები. და მე ნელ-ნელა უკვე სოვლაბიც მოძლიერდა და რაღაცნაირად უკვე ირაკლი მითხრა რომ დაიწყე ჩვენთან მუშაობა და მანამდე სკოლაში ვიყავი და ესე პარალელურად სკოლა და სოვლაბი ერთად და ასე გავხდი ასე ვთქვათ ისტორიკოსი. ძალიან მძიმე ემოცია, იმიტომ რომ ჩვენ ხო ვიწერთ პირდაპირ უშუალო მსხვერპლიდან ინტერვიუებს, ანუ ზეპირ ისტორიებს ვიწერთ და აი ამ ადამიანებს რო უყურებ, რას ყვებიან და ამაზე უფრო ემოციური, ну არანაირი მხატვრული ლიტერატურა არაფერი არ იქნება, აი ადამიანში გატარებული ეს ტოტალიტარული რეჟიმი, როდესაც ხედავ, აი სულ რა უბრალო ამბავი მოყვეს, არა მძიმე, მაგალითად ლიახუნდაძე ყვება, როგორ გადიოდა გადასახლებაში კილომეტრებს ფეხშველა იმ ყინვაში და რომ მივდიოდიო, იმიტომ გადიოდა რომ რაღაც ფერმაში ამუშავებდნენ და ძროხები უნდა მოეწველა და ისე მეყინებოდა ეს ფეხებიო რომ მივდიოდიო იქო ძროხის ფუნაში ჩავყოფდიო ფეხსო და ვითფობდიო და თვითონაც სტილს იწყებს და აი ძალიან მძიმეა ამ ყველაფრის მოსმენა. ერთი ეს შოკის ეფექტი, მაგრამ ბევრი რაღაცაც გადავაფასე რომ აი ესე რაღაც აი საბჭოთა კავშირი ჩემ წარმოდგენაში იყო რაღაც ერთიანი და აღმოჩნდა რომ 20-იანი წლების სხვანაირი იყო 30-იანი სხვანაირი 40-იანი მერე აი ეს როდესაც ჩადიხარ ღრმად არა უფრო ახლოს მიდიხარ იმ ადამიანების მენტალობასთან აი როგორ მე ეხლა ჩვენ გამოვცემთ ბევრ მოგონებას მემუარებს და აქაც აი რაც არ უნდა თქვა ტიპი იყოს საბჭოეთისადმი დადებითად განწყობილი ამ პირიქით თქვა ძალიან რადიკალურად უარყოფითად ხო აი მაინც ეს ფონი ძალიან კარგად ჩანს და რაც თავარია მივხვდი რომ აი ეს დღევანდელი ეს შეთქმულების თეორიებისკენ მიდრეკილება რომ აი ალბათ რაღაც იქ არის ეს არის ძალიან საბჭოური იმიტომ რომ სიმართლე არავინ არ იცოდა და ყველა იყო რაღაც ჭორებზე აი ყურმოკრულ ამბებზე ან უშუალოდ მის თავს გადამხდარ ან მეზობლის თავს გადამხდარ ან ბიძის თავს გადამხდარ ამბებზე და ეს მიზანი ამ რეპრესიების ყველაფერი ხო დაფარული იყო და ამიტომ ადამიანები იგონებდნენ რაღაც შეთქმულების თეორიებს და სულ აი სხვათა შორის ეს დიფთეისტმა რატო იმუშავა რომ აი ვიღაცა სადღაც არის რომელიც რაღაცას წყვეტს არა ის უნდა იყოს აბსოლუტურად ბუნდოვანი და გაურკვეველი. აი როგორც კრემლში ვიღაც კაცები ისხდნენ და აი რაღაცას წყვეტდნენ შენ ბედს, ხო? აი ეს დიდი ბიძიების წმენა და აი შეთქმულების თეორიები ძალიან საბჭოეთიდან მოდის. მაგარია. ვაი სუნი აქვს ზუსტად ის ძველი მანქანის სუნი გამახსენდა რა კარგია.
ბიძინა პირველად რო ჩაჯდა რაღაც ვოლგაში, რომ გაატარა. აი იქ მივხვდი რომ ის არ არის გამოსული აი ამ რაღაც საბჭოთა მენტალობიდან. ქართულ სახელმწიფოს არ აქვს რესურსი ტოტალიტარიზმის. არ აქვს დამოუკიდებლად. ის უნდა მიება საოცილებლად რაღაც ანტიდემოკრატიულ დიქტატორულ ქვეყანას, რომელსაც აქვს დიდი რესურსი. და ბიძინას ტოლვაც იქითკენ, ჩემი აზრით, არის ამით განპირობებული. ანუ პუტინის და ბიძინას ორივეს აქვს ინტერესები. პუტინს აქვს ინტერესი, რომ საქართველო დარჩეს ამ მასში, მისი გავლენის სფეროში და ეს ძალიან კარგად გამოჩნდა პირველივე 2012 წლის მარტში, თქვა მე მგონი, როდის არის თქვენთან არჩევნები და გაიცინა. ნუ მივხვდი, რომ ის იმედმას იმედი ქონდა ამის, რომ ჩაანაცვლებდა ივანიშვილით, თქვა სააკაშვილს. და მე სუაქებენ, ანუ სუტაშს უკრავენ ყველაფერზე. ახლა კობახიძის განცხადება რო იყო, პუტინმა ცალკე განცხადება გააკეთა, ლავროვმა ცალკე, ეხლა დუგინიც აკეთებს განცხადებას. ანუ იმათ მოსწონთ ეს ხელისუფლება და ამათ კიდე სხვა გზა უკვე აღარ აქვთ, იმიტომ რომ ისე შორს წავიდნენ ამ ავტორიტარიზმის ჩამოყალიბებაში, რომ ეხლა ევროპაში მინდა და ავტორიტარი ვიქნები, ანუ ამაზე ცალკე კურსი მაქვს პროპაგანდის, სადაც ვკითხულობ სწორედ ამ პარალელებზე, როგორ გავს საბჭოთა პროპაგანდისტულ ენას და ქმედებებს დღევანდელი რეჟიმის პროპაგანდისტული ენა და როგორ გავს რუსულს პუტინის ენას. და აი აბსოლუტურად იდენტურია ეს ტერმინები. ეს სისხლიანი რეჟიმი, იქ ცოტა წვავეთ იყო აგენტები და ეს დასავლეთი როგორც მტერი, საბჭოთა კავშირი როგორც მშვიდობის მტრედი, მირ იყო ესეთი ის რა ქვია ლოზუნგი და პლაკატები იყო, რომ აი საბჭოეთი იყო მშვიდობის დამცველი და იქ ბოროტი ამერიკა იყო ჟანდარმი, რომელიც ატომურ ომს აღვივებდა, მთელი ბავშვობა მზდიდნენ ამ ომის შიშში. ანუ ტელევიზორში იყო მარტო ფილმები ომზე. ნაცისტურ გერმანიას როგორ ებრძოდა ესეთი რაღაც კეთილი საბჭოთა კავშირი და ეს შიში იყო აი ძალიან ცხადი. ჯერ სულ გვიტარებდნენ რაღაც გაკვეთილებს, აი ატომური ბომბი რო აფეთქდება და დღესაც მახსოვს ეს სოკოსავით ის და ნუ გვაცმევდნენ ამებს, აი წინაღებს და ანუ მუდმივად იყო ისე რომ აი შიშის ზარი, აი თვითფრინავი რო გადაიფრენდა, მეშინოდა რომ ომი ხო არ დაიწყო. მთელი ბავშვობა და არ ვიცი მარტო მე ხო არ ვიყავი ასე არა, ეს იყო გამიზნული ომით შეშინება და ნუ რომ ეს გიცავს ეს საბჭოთა სახელმწიფო და აი ზუსტად რომ ავიღოთ ეს იარლიყები აგენტი, ჯაშუში, მავნებელი, აი ზუსტად აქვთ გადმოღებული, მაგრამ მე ვფიქრობ რომ უბრალოდ მათში ზის, ეხლა არ მგონია რომ ეხლა ამას ეცნობოდნენ კომუნისტის გვერდებს, რომ ზუსტად აი მათში ზის, აი რაღაცნაირად ეს გადმოეცათ მენტალურად იქ არიან და ამიტომაც ეს ერთნაირი გამოხატვა აქვს მე მგონი აი ამ დიქტატორულ მიდრეკილებებს, რომ მტრის ხატი დახატო და ის მტერი გააშავო და ეს მტერი უნდა იყოს ერთი მხრივ დასავლეთი, რომელიც კვებავს აქ შიგნით მავნებელ აგენტებს. ეს სქემა არის აბსოლუტურად იგივე. გზის გადაკეტვის კანონი რომ მიიღეს, რომ ასე ვთქვათ, ციხე გვემუქრებოდა, მე ვიყავი ძალიან შეურაცხყოფილი და ძალიან გავბრაზდი და
ვიძახდი, რომ არავითარ შემთხვევაში ჩვენ ქუჩა არ უნდა დავთმოთ, რუსთაველი არ უნდა დავთმოთ. მაგრამ მოხდა ისე, რომ ჩემი შვილი კატო, რომელიც არის ჩემ ბოდიგარდს ეძახიან, არაფრით აი მისული არ ვიყავი, რომ იქ მხვდებოდა, ხელი ჩაჭიდებული და მეუბნებოდა, გადახვალ, გადმოვალ. და ეს რაღაც ისეთი ის იყო, რომ ვიცოდი, რომ მას დაიჭერდნენ, მე არ დამიჭერდნენ. და აი ეს მაკავებდა, მე წავიდა საზღვარგარეთ და იმავე დღეს გადავხტი და აი ეს პირველი დღე დროშით რომ ვიარე, მაგრამ მაშინ მე ეს რაღაც ეს მანიფესტაციის ის არ მქონდა. რაღაცნაირად არ ფიქრობდი ამას, იქით ხარეს ვიდექი, აი არწივის შენობის ხარეს და ველოდებოდი ესენი რომ გადმოვიდოდნენ ესე ჯაჭვად, მეც აქედან შევერთებოდი და აღარ და აღარ გადმოდიან, საათნახევარი ველოდე. ცოტა ადრე დავდექი იქ, მაგრამ რო აღარ გადმოვიდნენ, უკვე ძალიან შემეშინდა, რომ აი არავინ აღარ გადმოვა ეხლა და აი მაშინ მივიღე გადაწყვეტილება, გადავსულიყავი და მე ჩანთაში დროშა მედო, ის დროშა გავშორდი და ესე რაღაცნაირად ამ პოლიციას წითელი ნაჭერივი ვუქნებდი. და მე გადმოვიდნენ და დავდექით მე უკვე და ვიდექით. იმ დღეს არ დამიჭირეს. მეორე დღეს სულ არ ვაპირებდი გადასვლას სხვათა შორის და ვიდექი იქ და დავინახე რომ გადავიდა ეს ხალხი არ ყოფნიდა ეს ხალხი რომ აქეთა მხრიდან მანქანა გადიოდა და დექი და გადავედი რა მექნა. და იმავე დღეს რომ უკან წამოვედი, რომ ჩავდიოდი მიწისქვეშა გადასასვლელში, მომყვება ეს მთელი პროტესტი თავისი გადამღები ჯგუფებით, რომ იციან ახლა რომ უნდა დამიჭირო და კაცი დგას არა ფორმაში და მოდის აი სიცილია მიტყვა და რო ჩავედით და ამოვედით უკვე ესე დამხვდა ეს პოლიციელი ეს ხელგასილი სხვათაშორის ძალიან ესე დამაკავეს ხა მე რო უყურებ იგივე ქეთი ხუსკივაძე როგორ და თამუნა გიორგაძე სირცხვილო და როგორ ექცევიან ქალებსაც რომ გადავწიო მე რო უყურე ამ ვიდეოს ჩემი დაკავების ეს ხო ძალიან ესე კლავს გამომიწვდის ეს პოლიციელი და რომ მივდივარ ეს გოგა მემანიშვილი უკნიდან ესე ძალიან ნაზად ზურგზე ხელს მადებს ძალიან ნაზად ანუ რაღაც ესეთი ის არ გაითამაშეს რაღაც ძალისმიერი მოქმედება რო ჩავჯექი პოლიციის მანქანაში აბსოლუტურად დავწყნადი დავდექ გადასარევ ხაზზე დაუწყე ამ პოლიციელებს ლაპარაკი ერთი იყო ძალიან ესეთი წამოვიდა ლაპარაკზე და რაღაც მეხუმრებოდა მეორე ცაში იყურებოდა და მე მივედი და აი გამორჩეული პატივისცემით და ესეთი კორექტულობით მეპყრობოდნენ ნამდვილად ვერ ვიტყვი რომ რაიმე ჩემს მიმართ ესეთი უპატივცემო ბადრაგიც და მე ხო ამას ვუშვებდი რომ მომიწევდა ეს არ მეგონა მართლა მაგრამ ვუშვებდი და ამიტომ რაღაცნაირად ძალიან შეგუებული ვიყავი. თან ჩვენიანებთან ერთად ვიყავი სულ და ჩემთან ერთად იჯდა 6 შვილის დედა მეორეჯერ რომ დამიჭირეს. მეორეჯერ აღარა უყვანი ვარ დამირეკეს რომ სასამართლოა. და ანუ წინა იმაზე გამასამართლეს, აი დროშიან სიარულზე გამასამართლეს მე ერთი კვირის მერე. პირველად როდესაც აი ესე ქუჩიდან ამიყვანეს და ერთი დღე მომისაჯეს, ანუ ფაქტიურად სასამართლოდან რაღაც რამდენიმე საათში გამომიშვეს და მეორეჯერ ერთი კვირის მერე დამირეკეს რომ თქვენთან სასამართლოა ჩანიშნული და დღეს თუ მოხვალ და მეოთხარი ლექციაზე მივდივარ და არ მცალია და ვერ მოვა, კარგითო მაშინ ხუთშაბათსო და მივედი ხუთშაბათს სხვათა შორის არ ვფიქრობდი რომ დამიჭერდნენ, მაგრამ მაინც გავემზადე რაღაც ისეთი ტანსაცმელი უკვე გამოცდილება ხომ მქონდა როგორ უნდა გეცვას, რა შეგატანებს, რას არა, ესე ჩავიცვი და 3 დღე მომისაჯეს. ვერ გაგვაჩვენებენ და საქართველოს ვერ დაამარცხებენ.
აი ამ რუსთაველზე პირველად რომ გამოვედი, აი 24 წლის 28 ნოემბერს, მივხვდი რომ ეს პროტესტი არ დაემგვანებოდა ყველა წინა პროტესტს. აი არც ერთს არ გავდა, იმიტომ რომ იქ რაღაც ისეთი გუგუნი იდგა, აი რაღაც შიგნიდან დუღდა ეს საზოგადოება. მართალიც აღმოუჩნდი. და მერე უკვე, ნუ ეხა ეს მთელი ბრძოლები და ესენი რომ გადავიტანეთ და მერე რომ ხალხი შეცოტავდა, აი ვინც დავრჩით, ვიცოდი რომ ესენი სულ ვიდგებით. აი არ მაქვს არც ერთი დღე იმის შიში რომ მივალ და იქ არავინ არ დახვდება. აღმოჩნდა ადამიანების საკმაოდ დიდი რაოდენობა, მე მგონი ყოველდღიური დგომისთვის ეს მართლაც დიდი რაოდენობა, რომლებიც აი არსად არ წავლენ და იდგებიან ბოლომდე. ვერ გატეხენ ამ პროტესტს და რესურსი გრძელვადიანად ასეთ იზოლაციაში ყოვლად უიდეოდ ასე ვთქვათ ლიდერით ყოვლად უიდეო ვორდინგით და მესიჯებით, ხო, რომელსაც პოზიტიური იდეა არ არსებობს, არის მარტო ომი არ იქნება, რაღაც ეხა უკვე მე არ მგონია რომ უკვე თუნდაც ის რომ ესენი რაღაც ომის ამცილებლები არიან, ეს შეგრძნება არის თქვათ ფართოდ საზოგადოებაში. რატო? იმიტომ რომ ხალხს უკვე შეექმნა როგორი იცი რომ ფეხქვეშ ეცლება მიწა. ეხა აი ეს ადამიანები რომლებიც დიდად აპოლიტიკურები და არაფერი არ აინტერესებთ და ანუ არც დადიან და რაღაცა ეს ფასები ძვირდება, ხედავს რომ ის იჭერს ყველას. ანუ აღარ არიან ისეთ კომფორტის ზონაში, როგორშიც იყვნენ. ამიტომ ეს გაიზრდება და გაიზრდება. მე ვაკვირდები ხალხის სახეებს ჩვენ ყველა მარშზე. აი იკლებს და იკლებს აგრესიული ან აი ნეტა ერთი რა გინდათ სახეები. აღარ არის ეს. პირიქით, უფრო ჩვენს მიმართ პასიურად, მაგრამ პოზიტიურად განწყობილები არიან და ვერ მოახერხეს ეს დემონიზება. ეხლა საბჭოთა კავშირში თუ მოახდინეს იმ მტრის ხალხის მტრის დემონიზება და მერე მათ შვილებს ხალხის მტრის შვილებს ეძახდნენ და ასე ვთქვათ ქუჩაზე იქით გადადიოდნენ და არ უნდათ. ეხლა ხო პირიქით არის, თვითონ არიან დემონიზებულები და თვითონ უჭირთ სოციალიზაცია. ეშინიათ რომ ქუჩაში ვიღაცა რაღაცას ეტყვის, ხო? ამიტომ მე წარმოუდგენლად მიმაჩნია ეს გაუვიდეთ. მათ აქვთ დიდი სურვილი, მაგრამ არც მატერიალური რესურსი არ აქვთ ამისი, არც ძალოვანი რესურსი არ აქვთ ამის შენარჩუნების, არც იდეური, არც ელექტორალური და ნუ როგორ უნდა გაიმარჯვონ მაგათ ჩვენზე. თუ ჩვენ არ დავნებდებით, ისინი ვერ გაიმარჯვებენ, ვერაფერს ამას ვერ უხერხებენ. ადამიანი ცვლის დროების ადამიანი